მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის მოვამზადე აი წრიული ტარო და ეს ტარო რაიდერ-ვეითი, კლასიკური ტარო. Და ჩვენ გვექნება საუბარი ასეთ თემაზე, როგორი იქნება შაბათკვირა დღე თქვენთან მიმართებაში, რასაც თქვენ გეგმავთ მთელი კვირა, რომ მოვა შაბათი კვირა. Da, amas gavaketeb, da, ai slabaragi mekneba, da, ai suna gadaçqdes, ai sakme unda mogvardes. Kho, elodebodit shabat kvira dghis mosvlas. Vnakhot aba, rogor khedavs shabat kvira dghes tkentan mimartebashi. Aba shevkhedot. Shevkhedot aba. Ra modis, jer vnakhot shabati dghe. Shevkhedot. Nu sabati trei gori ikneba. Darchit videos bolonde. Sheloba tkventvis iqos es informatsia. Uaqtinet uradghobs koncentrireba dastisken. Sabati dghe. Teli kvira emzadebodit. Sabati dghistvis. Nakhot rogor khedavs sabat dghes. Piradi urtiertoba. Nakhot. Piradi urtiertobis dalageba. Tkven gadikhat rats ertgvari gamotsdis periods, tkven orive. Gakvt konflikti, gakvt isev sherigeba. Ai am konfliktebit am ragats pauzebit tkven upro metat akhlovdebit, upro metat etsnobit ertmaitis khasiats. Rats upro didia siqvaruli, upro meti monatreba ikneba. Ეს დროებითი დაბაუზება იქნება ერთგვარი ტესტი თქვენი სიყვარულის. Აი ამ ტესტით შეგიძლიათ თქვენ გაიგოთ, თუ როგორ უყვარხართ მას, როგორ გიყვართ თქვენ ის, მონატრება უნდა იყოს. გესმით? Მონატრება. Აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის განვითარება ჩანს, რაღაცა ეტაპებს გადიხართ. Აბა შევხედოთ ერთი, სამყაროს ძალიან მოსწონს ეს თქვენი ურთიერთობა. Შევხედოთ სამყაროს სამყაროს თანადგომა, აბა თქვენთი, თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში შევხედოთ. Ცით პიროვნება ამოვიდა, პიროვნება, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე დღესდღეობით არის ზურგით შექცეული თქვენკენ, აი როგორც ეს ჩანს, ხო? ზურგით იყურება პირდაპირ, ვითომ თქვენგან გასვლა უნდა, მაგრამ მთელი გული და სულით არის თქვენკენ. ნაბიც არ დგამს, გელოდებათ თქვენ, რას იზავთ, როდის, როგორ მოიფიქრებთ. Tkveni navijebi aqvirdeba is qvelaqers, kho? Aba shevkhedot misi survili rom iqot mis gverdit. Es adamiani chans isev geunebit droebit gasulia tkvengan, misi survili rom iqot mis gverdit, ratkma unda nostalgia aqs tsarsulze, tkvens urtiertobaze, tkven shekhvetrebze didi nostalgia aqs. Ragața შეგიქმნიათ ერთად, ragațebi gagivliat ერთად, ეს იქნება კარგი თუ ცუდი პერიოდები. Aba vnakhot, shevkhedot, tkveni tsarsuli, rogor daiqo qvelaperi. Davighet da ise amovir. Rogor daiqo qvelaperi, aba vnakhot, tkveni pirveli shekhvetra. Tkveni pirveli shekhvetra. Pirvelat tkven ro shekhvdit, verts ki tsarmoidgendit tu, dghessats iknebodit ertat, kho esia. Tkven chankhart ak mtavari rgoli, mtavari tsampvani figura. Ეს ადამიანი თქვენთან დაინტერესებული. Თავიდან ის ოცნებობდა, საერთოდ სიზმარშიც ვერ ნახავდა თქვენი გოგოს, ხო? აი რაღაც ესე ჩანს. თქვენ ხართ ძლიერი, ლამაზი, შარმიანი ადამიანი. Ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა, როგორია იცით? ძლიერი გრძნობა და ერთმანეთს რაღაცებს ვერ პატიობთ, მაგრამ მერე მაინც ერთად ხართ, ну რაღაცნაირად მაინც ერთად, იმიტომ რომ იცით რა არის, კი პატიობთ, მაგრამ გული გთკივათ, იცით, აი რაღაც პატარა რაღაცას კი გწენთ. Პატარა რაღაცას გწენთ ერთმანეთისგან. Იმიტომ რომ
თქვენ არ ხართ ერთმანეთისთვის სულიერთი, ხო? ორივესთვის მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის, მაგის თქმა მინდა. პიროვნება, რომელიც ამოვიდა თქვენს გვერდით, კვერთხების დედოფალი, კვერთხების მეფე და შუაში არის ემოციური არკანი. Ეხლა ამ ეტაპზე ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას. Ცოტა არ იყოს ისე რაღაც ისეთი ბედნიერებისთვის მიგიღწევთ, მაგრამ ეხლა არის რაღაცა დისტანცია, ნახეთ. Შეხედეთ. Ай кверთხების დედოფალი, кверთხების მეფე. ერთმანეთისკენ იყურებით, მაგრამ შუაში არის ემოციური გარღვევა. Რაღაცა მომხდარა თქვენ შორის. Რაღაც სულიერი ტკივილი. Რაშია საქმე? Რაშია საქმე? Მოდით ვნახოთ აბა, წრიულ არკანს შევხედოთ. Წრიულ არკანს შევხედოთ. Რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? Რა მოდის ამ შაბათ კვირას? Თქვენთვის ორივესთვის რა მოდის ამ შაბათ კვირას თქვენთვის ორივესთვის რა მოდის წყალქვეშა დინებების სახით ვიღაცა პიროვნება ერევა ან ვიღაცა ან სამყარო ერევა რომელიც ძალიან მონდომებით გეხმარებათ რომ შერიგდეთ რომ დაალაგდეთ რომ რაღაცა ლაპარაკი აეწყოს თქვენ შორის უკვე შევხედოთ შემდეგ რამდენად არის მოსალოდნელი თქვენი ერთად ყოფნა მომავალში ნახეთ ქალბატონია აქ ამ ურთიერთობაში წამყვანი აი აქ ჩანს ერთი წამით როგორიყო? Ხო, ჩემი მხრიდან აქ ჩანს მარჯვნივ ქალბატონი. Აი ეს წამოვა და გადმოიხრება და აი ასე, ხო? ესე იგი, თქვენკენ მოდის სიტუაცია, რომელსაც თქვენ მთლიანად აკონტროლებთ. მთლიანად თქვენ მართავთ. არამარტო სიტუაციას, არამედ ადამიანსაც თვითონ, კონკრეტულ პიროვნებასაც. Აქ ჩანს ლიერის ქესის წარმომადგენელი, სავარაუდოდ მამაკაცი. Რომელსაც თქვენ აი რაღაც ისე გასაღებს მოარგებთ და თქვენ შკუაზე წამოიყვანთ, თქვენს ინტერესებზე წამოიყვანთ ამ პიროვნებას. Მშვენიერია, სავარაუდოდ ეს თქვენი ურთიერთობა აღდგება. Დიახ. Ნახეთ. Აი. თქვენი ურთიერთობის აღდგენა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. 3 თასია, ხო? 3. ორი არის დაწყება, მაგრამ 3 არის უკვე რაღაც ნაბიჯების გადადგმა, რაღაცა სიახლე. რაღაცა სიახლებით გაამდიდრებთ ამ თქვენს ურთიერთობას. Შეიძლება ეს იყოს ერთად გამგზავრება სადმე. Ну რაღაცა გაილამაზებთ. გაალამაზებთ ურთიერთობას. სასიყვარულო ურთიერთობას შეიძლება ცოტა გალამაზება. რაღაცა მოხტი, ხო? Ну აი უფრო საინტერესო იყოს. უინტერესო არ უნდა გახადოთ ეს გრძნობა, უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ცნობას, უნდა გაუფრთხილდეთ ამ სიყვარულს. Შემდეგ შევხედოთ აბა, რას მოგიტანთ ეს გრძნობა. Და საუბრობთ, ну, შაბათ დღეზე ვსაუბრობთ, შაბათ კვირა დღეზე. Კარგით, რას მოგიტანთ ეს გრძნობა არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ვსაუბრობთ უფრო დღეებზე. შაბათ კვირა რას მოგიტანთ? გადავიდეთ კარიერაზე. Пирад ურთიერთობა ცოტა გამიტაცა ამ თემამ, იმიტომ რომ ძირითადად პირად ურთიერთობებზე ვსაუბრობ და აი ამ თემამ რაღაცა წამიღო უცბად. იმიტომ რომ მე ვსაუბრობ დღეს ორ დღეზე, შაბათი კვირა დღეები, რა მოდის ამ დღეებში, ხო? შაბათი დღე და კვირა დღე, აი ძირითადად იქნება აი ასეთი, რაღაც ურთიერთობის გარკვევა, თქვენ შორის ურთიერთობის გარკვევის პრობლემა გაქვთ. გადავიდეთ კარიერაზე. Როგორ ხედავ შაბათ კვირას თქვენს კარიერას? შვენივრად ნახეთ, მონეტა გიჭირავთ ხელში, დავაგებულია სიტუაცია. ყოველ შემთხვევაში კარგად ჩანს და კარგი პერსპექტივები ჩანს თქვენს კარიერასთან დაკავშირებით. არ არის გამორიცხული რომ ვიღაცა გეხმარებოდეთ, ეს არის ხელმძღვანელი პიროვნება თუ ვიღაც აი მაღალ პოსტზე, მაღალ თანამდებობაზე მყოფი პიროვნება გითხათ გვერდით, შეიძლება ეს თქვენც იყოთ. იმიტომ რომ მე არ განმისაზღვრია ახლა ვისთვის არის ეს ქალბატონებისთვის თუ მამაკაცებისთვის. სავარაუდოდ ორივეს ქესისთვის არის ეს ვიდეო. აქ ჩანს მოკლედ მამაკაცი. შეიძლება ეს იყოთ თქვენ ან
tu tkven kalbatoni bzandebit, mashin tkveni partneri, an vinc gidgat gvertit da vinc gidqobt khels, rom iqot zlieri materialurat da finansurat. Shemdeg vnakhot aba am finansebis khas vagzeleb ekhla. Shemutavazeba ikneba da ragatomqats arghebulobt. Amaze didi dafikreba gmartebt tkven. Unda ațon da ațonot ăla perimetru uari ar tkvat iset rameze ro mere inanot. Nahet monetebis paji. Monetebis pajia. Aris kideva sheleba tkveni partneri iqos, sheleba tkveni kompanioni an vigatsa vint tavazobt ragatsa iseti sakmiani garigeba. Imperatori. Ეს არის უეჭველი, ну, რაღაცა ისეთი სიძლიერე, ფინანსური გაძლიერება და ამის თქმის უფლებას მაძლევს სწორედ ეს არკანი, იმპერატორი. თქვენ რაღაც ძლიერად იგრძნობთ თავს. ისეთი კმაყოფილი იქნებით ფინანსურად. Ეს ჩანს აი ამ შაბათკვირის გადასახედიდან. Უკვე დაწყებულია ეს პროცესი და შაბათკვირა ჩანს თქვენი აი ეს კმაყოფილება, რომელიც უკვე ხდება. Ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ უშუალოდ შაბათკვირას გეკმავთ, აბა ნახოთ შევხედოთ. შაბათკვირას თქვენი ჩანაფიქრი. როგორ ხედავს ტარო შაბათკვირის ჩანაფიქრს? შაბათკვირის ჩანაფიქრი. აქ ჩანხარ თქვენ გაძლიერებული. ეს ძირითადად უფრო ქალბატონებს ეხებათ. Dedopolis monetebis dedopali chans nahet monetebis dedopali es aris pirovneba romelits ai tlianat fikrobs finansebze am kalbatonistvis nagrebghirebulia pirati urtiertobis sagitkhebi is upro fikrobs ro iqos ojakhshi qolaperi tsesrikshi iqos finansuri shemosavali iqos ai sul ai tsuti tsutze rezhimi gaqerili მოწესრიგებული ქალბატონი, მოწესრიგებული ზედმიწევნით მოწესრიგებული. Და ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი რა თქმა უნდა, აი ამ ამასთან დაკავშირებით ჩანაფიქრი აგისრულდებათ ისე როგორც ნუ შეიძლება აუსრულდეს აი ესეთი ძალაუფლების მქონე ადამიანს, რომელსაც აქვს დიდი ძალა, ფინანსური ძალა. Შევხედოთ აბა როგორი ინფორმაცია. Uzis kvertkhebi, nu rat kma unda svanerat ver tsarvomedgina. Tkveni chanafikri, survilis asruleba shabatkvira dges da aramarto shabatkviras, es chota metits aris akhlo momavlis prognozi. Magram a es minishnebebi chans uki am shabatkviras. Ai seti informația, iqo tkventvis da visaubrit chven shabatkviris prognozze. Tkveni chanafikri, piradi sakitkhebi, kariera, biznesi, finansebi, es ari qo marto ori dghis. Chven visaubret ai minishnebebze, im chanasakhebze, rats uke chans shabatkvir, ai am shabatkvira dghistvis, kho, romelis chemne gagrdzeldeba akhlo momavalshi. Es ikneba finansuri shemosavali, es ikneba piraduli, es ikneba თქვენი ჩანაფიქრი და მოდი ჯანმრთელობას შევეკითხოთ. ჯანმრთელობას როგორ ხედავს თქვენი ჯანმრთელობას ეხლა ამ ეტაპზე და ასე დავასრულოთ საუბარი. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა გადასარევად ჩანს. ხართ კარგ ხასიათზე, უჰ, შვენიერი. ხართ კარგ ხასიათზე, ეთამაშებით ცხოვრებას არხეინად. Თუნდაც კონდეთ რაღაცა ჩავარდნები, მაინც პოზიტივში ატარებთ აი ამ ყველაფერს. ეს ძალიან კარგი, ეს არის ბუნებრივი ნიჭი თქვენი, რომ რაც არ უნდა შეგხვდეთ ცხოვრებაში, ხო? აი არემორჩილებით იცით აი ამ რაღაცა სევდას. ეს არის არ ვიცი, ღვთისმადლი ნამდვილი, რომ აი რაღაცნაირად აი არემორჩილებით რაღაც აი ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, ამ დემონურ ენერგიებს, რომლებიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანებს დემორალიზებულს ხდიან. ვეღარ აკეთებენ საქმეს, აღარც სიყვარული აინტერესებთ, აღარც საქმე აინტერესებთ, ვერაფერს ვერ აკეთებენ, მაგრამ თქვენ არა, თქვენ ხართ პოზიტიური პიროვნება და პირიქით ტრიუმფალური სვლა, რომელიც გახასიათებთ აი აქ, რომელიც ჩანს მანდ, მიუხედავად ყველაფრისა, ნუ ვინ არის ახლა დავხენილი, ხო? ყველას გვაქვს რაღაცა
რაღაცა პრობლემა თითოეულა, ხო? ზოგსოგორი, ზოგსოგორი. Თქვენ ძარ ხართ გამონაკლისი, მიუხედავად ამისა, მაინც ინარჩუნებთ პოზიტივს და სამყარო ვინაიდან მუშაობს სარკისებური პრინციპით, მსგავს იზიდავს მსგავს, თქვენი პოზიტივი იზიდავს პოზიტივს. Ეს დაიმახსოვროთ, პოზიტივი იზიდავს პოზიტიურ სიტუაციებს. Da, amitom quelas movuzodeb rom sheinarchunet pozitiuri ganqoba. Pozitiuri ganqoba rom movizidot igive pozitiuri ai movlenebi da pozitiuri aspektebi. A iseti iqo es ori arkani tken tvis. Gisurebt ro tsqovtis pozitiur ganqobaze iqopt, imiton rom es martlats zalyan mishnolovania qoveldgiurat chveni ganqoba, chveni amaglebuli ganqoba. Didi madloba rom ismendit, didi madloba rom miqurebdit, gamoxatit tkveni madlireba, videos kvemot da atskapet da like-et. Titulu tkveni madlireba autsilebelia pirvel rikshi tkventvis, rotsa kargi, ragatsa chkvianuri da sasargeblo informatsia modis tkventvis. Tarostvis ari autsilebeli rom upro zustat imushaos. Chemtvis aris zalyan sasiamovno tkveni da like-ebebi, rom rogorc samotivatsio da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rachi ehva personalurat aros kartis gashlis suveltatvis. Shegakhsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599577343 da amireget da mi mesijet da vtkvat dro saati da tkventvis gavshalot daro. Tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli anu sheiaraghebuli. Minda gisurut jamteluba, bedinereba, kargat qopna da ghtisphaveloba khonodet. Mshvidobiani da bedinieri shabatgvira khonodet chemokargebo. Momoval shekhvedramde.